გიორგი მეშვიდის სახელით მცირე ტაძარიც კი არ არის აშენებული საქართველოში, რადგან მისი მეფობა იყო ჟამინ გრევისა. ქვეყანა უმოკავშირეოდ იდგა დიდი განსაცდელის წინაშე. თანაც უძლური იყო დიპლომატიური ენა. იდგა 1400 წლის გაზაფხული. სათავე არ აქვს პრისურდოებს მეფეო. ლენგი პასუხს ეძებს. ჩარების ინაჩარისა, ხორეზმისა, ჩინეთისა, ქომანეთისა, ავღანისა, ნახრუეთისა, მავარანაჰარისა, ჰერათისა, ჩაღანისა, სინდიეთისა, სახალხისა, ალაპისა, ხატაეთისა, ხორასმისა. თემურლენგის ხმალზე დაიმსხვრნენ აზიის დიდი სახელმწიფოები და სამეფო დინასტიებმა არსებობა შეწყვიტეს. მან მთელი აზია თავდაყირად ააყენა. საქრისტიანოდან მხოლოდ ქართველების სამეფო ჩაება ლენგთან ომში. დიდი მონღოლი გურჯებისგან ქრისტიანობის უარყოფას ითხოვდა ან ჩვენ მიწას. ოვანდუ ქართველებო. უკიდე განუ აზიის გაერთიანებული არმიით უკვე მერამდენე დიდგა საქართველოს საზღვართან დარწმუნებული იმაში, რომ გიორგი მეშვიდე ახლა მაინც უსიტყვოდ მოიდრეკდა ქედს. სახალხისა, ალაპისა, ჩაღანისა, სინდიეთისა, ხატაეთისა, ხორასნისა, მავარანაჰარისა, ერატისა, თურქესტანისა, ერაყისა, გურგანისა. მოხსენდეს ხეიბარ თემურს, რომ მასზე უმცირესი მეფე არ ვარ. არც ძალუს ჩემი ქვეყნის ამოგდები. და თუ აქამდე მრავალი ჭირი მოუყენები, არც ჩვენგან წასულა უნებელი. ხმალმა გაგვასწორეს. ის პასუხზე თემურლენგის მძინვარების ალი ცასწდებოდა. გააგრძელე საქართველოს ისტორია.